მოგესალმებით, შემო მეგობრებოთ, აროს არხი სტუმრებოთ, აროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით აროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ეს კარტი, ჩვეულებრივი პოკერის კარტი, რომელზეც აქვს თავი სიმბოლოები, თავი ინფორმაცია და პლუს ტაროს ინფორმაციაც. ესე რომ ორმაგი ინფორმაცია აქვს თავისიც და ტაროსიც. Da, საუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე. Ბედის წყალობა. Რომელ სფეროში მოდის თქვენკენ? Რომელ სფეროში გექნებათ ბედის წყალობა ახლო მომავალში? Ნახოთ, შევხედოთ აბა. Ეს იქნება პირადი ურთიერთობა, კარიერა, გამოჯანმრთელება, თუ რამე, თქვენი ჩანაფიქრი რაც გაქვთ ჩაფიქრებული. Მოდით შევხედოთ აბა. Შევეკითხოთ კარტს. Საიდან მოდის ბედის წყალობა? რომელი მიმართულებით? საიდან? Რომელი მხრიდან უფრო სწორად? ნახოთ. პირველი იყოს პირადი ურთიერთობა. მეორე კარიერა. მესამე ჯანმრთელობა. მეოთხე თქვენი ჩანაფიქრი. Rasas თქვენ გეგმავთ სამომავლოდ. Რამდენად განხორციელდება ეს თქვენი ჩანაფიქრი. Მეხუთე. Რამდენად უყვარხართ ხალხს. Ისე ჯობია მე ეს ამოვიწერო. Ისე იგი. პირველი. მეორე. მესამე. მეოთხე და მეხუთე. Da, მეექვსეც იყოს, რას გირჩევთ სამყარო, რას გირჩევთ ტარო. Რას გირჩევთ ტარო. Აი ეს მეექვსე. Კიდევ და კიდევ გეუბნებით, რომ არ გაასერიოზულოთ ეს ინფორმაცია, რაც არ უნდა იყოს. Რაც არ უნდა ამოვიდეს, რაც არ უნდა თქვათ, ნეგატიური ინფორმაცია იყოს, არ გააセრიოზულოთ, არ დაპროგრამდეთ, ნუ გააფანატებთ ტაროს. Თუ არ გინდათ, რომ უარყოფითად შეიცვალოს თქვენი ცხოვრება, პირიქით, პოზიტივი დაღივსეთ და მეც ვეცდები, რომ პოზიტიური ინფორმაცია გამოვიყვანო, ასე ვთქვათ, თუ არის შესაძლებელი. პირველი, პირადი საკითხები, ანუ რომელი სფეროდან მოდის წარმატება. Პირადი ურთიერთობა. Აქ ჩანს რვიანის კვერთხები. Არის პერსპექტივა რაღაც. რაღაცა უნდა მოიმოქმედოთ, რომ დაიძრას ეს სიტუაცია. Აი ნახეთ, რვიანის კვერთხები. პერსპექტივა ჩანს, შანსი ჩანს. თქვენი აქტივობის შემთხვევაში გამოიღებს რაღაც აი ეს თქვენი აქტივობა შედეგს. ნახოთ ეს შედეგი. შედეგი. Აქ ჩანს რვიანის კვერთხები, ვალეტის კვერთხები ჩანს. Ადამიანი გამოდის კონტაქტზე და ესეც შეხვედრა. ნახეთ, სამიანის თასები. Სავარაუდოდ ეს არის ქალბატონებისთვის პასუხი, იმიტომ რომ ვალეტის ჯვარი ამოვიდა. ეს კაცია. Ძაბლისფერთმიანი, შეიძლება ცოტა ქერა. სამიანის გულები. მაგრამ ეს ურთიერთობა არის გადასახედი, თლათ ნუენდობით, იმიტომ რომ აქ ორი გული არის უკუღმა, ამოდრიალებული, მხოლოდ ერთი გული არის წაღმა. Აი რომ ყოფილიყო პირიქით, ხო? ეს უკვე სხვა საქმეა, ვიტყოდი რომ აქ უფრო მეტი სიყვარულია, ხო? Აი ესე. Შემდეგ მეორე კარიერა. კარიერაში თუ გწყალობთ აბა, ბედი ნახოთ. ხუთიანის თასები ჩანს. Აქ არის ესეთი სიტუაცია, თქვენი თანამშრომლები თუ კომპანიონები თუ აი ვინც არიან, ვისთანაც ერთად ხართ, ხო, აი ჯგუფია თუ რაც არის. Აქ არის ერთად მუშაობა, გუნდური მუშაობა და სხვათა შორის ძალიან კარგი მეგობრული და უღალატო მუშაობა. კი ბატონო, ნახეთ. ეს პასუხი არის უფრო მამაკაცისთვის. ამრობითი სქესის ну ай საქმიანობა, კარიერასთან დაკავშირებული საკითხები, მამრობითი სქესისთვის. Შემდეგ მესამე ჯანმრთელობის თემა, ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის თემა. Აქ არის აი ესეთი სიტუაცია, ორიანის ხმალი, ხმლები
anu pikrebi, emoțiebi, emoțiebtan, visat sa aux aiseti problema, vnahot abe ehla gavar gol kalia tu gaci, kalia hartu mama gaci, esaris dagavshirebul es emoțiebi, tsxriani tasebi, marto hart, martalia materialurat argijirt, magram, marto gznobt tavs. Samianis monetebi. Samianis monetebi, ezaris finansepsi, finansuri, ragats, etil dreoba. Jamteloba sandagav shirebit. Shilba tsota finansebis dakharjva, da gareba mugitziot, tkveni jamtelobis, aghsat genat. Shilba ragatsa kurnalobis kursi dakjirdet. Shilba esets igos. Shemdeg meotkhe chanapikri, ras tkven gavt chapikrebuli. Shevekitkhot. Хутиани схмлеби. თქვენ ჩანაფიქთან დაკავშირებით. ცოტა დაძაბულობა. ცრემლი, ნერვიულობა ჩანაფიქთან დაკავშირებით. ცხრიანის მონეტები მარტო გრძნობთ თავს. თქვენი ჩანაფიქრი აბა ვნახოთ კიდევ პერსპექტივაში. 10-იანის მონეტები და შეხვედრა. კიდევ გაჩვენოთ, აი. დაიწყო ნერვიულობით. ხუთიანის Pavi, tuzis jvari, tremlebi. Da, nahetes tuzis jvari, kvertrebia es, taroshi. Esrom amutrialebuli os susfazagitria. Mașin amutrialebuli tuzi, aeset nairat eset ganlagebit jvari, esinșavsrom, șefedra muhteba, gargat arimarteba olaperi. Magram akiko, amet absechans aeseti, takirabuli jvari. Shende, tkveni darti. Მარტოობასთან დაკავშირებით და აი ეს კი უკვე შეხვედრაა. 10-იანის მონეტები, ცოტა მოგვიანებით. მოგვიანებით შეხვედრა. შემდეგ სად ვარ გაჩერებული? მეხუთე. ხო, სიყვარული ხალხისგან დაფასება, როგორ გიცნობთ საზოგადოება? როგორ გიცნობთ საზოგადოება? ნახოთ აბა, როგორი პიროვნება ხართ თქვენ? აქ ჩანს 3-იანის კვერთხები. Თქვენ ჩახართ ცოტა აი ნახეთ საქმიანი ადამიანი რომელიც ფიქრობს მარტო თავის თავზე ცოტა ეგოისტი ქველმოქმედი ნუ ნაკლებად ითქმის ქველმოქმედი არ ხართ თქვენ უფრო მესაკუთრე ხართ და ეს აქ ჩანს აი ეს რომ ასე ყოფილიყო მაშინ ვიტყოდი რომ ქველმოქმედი ხართ თქვენ როიტყვენ აი გიჭირთ გაღება იცით Upro ცდილობთ რომ მიიღოთ, ვიდრე გაიღოთ. Სულ მიიღოთ, მიიღოთ, მიიღოთ. Ეს ერთგვარი ეგოიზმია. Და ცოტა არ იყოს არ ვარგა ეს თვისება. Რატომ იცით? Მაინც წაიღებს სამყარო თქვენგან. Შეიძლება სხვანაირად წაიღოს, ან ჯანმრთელობით წაიღოს, ან რაღაცა დანაკარგით წაიღოს, მაგრამ მაინც წაიღებს. Როცა თქვენ ცდილობთ რომ სულ მიიღოთ, მიიღოთ, ისიც თხოულობს ის მხარეც თავისას, ხო ესეა? Ragazis gamo, ჩვენ უნდა გავიღოთ ყოველთვის. Მადლიერება წარმოვთქვათ და გავიღოთ. Მიხვდით ხომ რასაც ვამბობ? Სამყაროში ესე მუშაობს. Ყველაფერი. Თუ თქვენ იფიქრეთ ყოველთვის მე, სამყარო მაინც წაიღებს, მაგის თქმა მინდა. Მე-ექვსე. Რას გირჩევთ ტარო? 8-იანის თასები ჩანს. Აქ ჩანს, ნახეთ, წარსულში ნუღარ ჩარჩენილი, გადადგით ნაბიჯები წინ. Მომავლისკენ მეტი პოზიტივი, მეტი სიხარული, მეტი ბედნიერება. Სიყვარულით აავსეთ გული. Მე არ ვსაუბრობ მარტო ცოლის და ქმრის კი არა და ქალის და მამაკაცის სიყვარულზე კი არ ვსაუბრობ. Საერთოდ ზოგადად სიყვარული არსებობს ძალიან ზოგადია ეს. Ძალიან დიდი ენერგია და მოიცავს სრულად სამყაროს. აი ეს სიყვარული გჭირდებათ თქვენ. თქვენს გულს, რომელიც ცოტა დეფიციტშია თქვენი გული აი ამ სიყვარულის ხრიფ. აივსეთ თქვენი გულის სიყვარულით, მოთბინებით, მიტევებით, პატიებით, კომპრომისით. Გამოგადგებათ ეს რჩევა. Ხო, მოკლედ აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი საუბარი და და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, რა წყალობა მოდის და რომელ სფეროში? Რომელ სფეროში და როგორი წყალობა მოდის სამყაროდან. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა.
Minda gisurot jamtheloba, bedinereba, kargat opna, iqavit kvel mokmedebi, gaecit rom miigot. Gaecit rom miigot. Es autsilebeli ki ar aris, ro puli gaset. Sheileba gaset siqvaruli, sheileba gaset sitpo, sheileba gaset kompromisi, miteveba, datmoba. Amasve miigebt. Ra energiasats vaskhivebt, imas vghebulobt. Es esia samparoshi. Esia, es ari dauzereli kanoni, tu arada daagvedit. Ძალიან კარგია მიტევება, კომპრომისი მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ეს არის სულის მკურნალი, არა მარტო თვითონ იმ ადამიანისთვის, არამედ სხვისთვისაც, ვინც არის აგრესორი. Და საერთოდ იყავით მიმტევებლები, შემოკარგებო და აღივსეთ თქვენი გული მეტი სიყვარულით. Გიყვარდეთ მტერი თქვენი, რომ ისევ თქვენ თვითონ განიკურნოთ. Აი ეს არის ჩემი სიტყვა, აი ამ ბოლო სიტყვა, აი ამ გაშლაში გიყვარდეთ თქვენი მტერი, რომ ისევ თქვენ თვითონ განიკურნოთ. შურისძიება, შურისძიებითვე არ უპასუხოთ. არ ვარგა. Კარგი, დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. Ღმერთმა ყველას მოგცეთ წარმატება, სიკეთე და ბედნიერება ყველა სფეროში. Და წყალობა ქონოდეთ ყველა სფეროში. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, დააწკაპეთ. Titulul თქვენი მადლიერება არის აუცილებელი პირველ რიგში თქვენთვის. Როცა რაღაცა რჩევას ღებულობთ, როცა ასეთ ინფორმაციას ღებულობთ, თქვენი თითოეული მადლიერება არის აუცილებელი ტაროსთვის, ჩემთვის როგორც სამოტივაციოდ, რომ გავაგრძელო ვიდეოები ჩაწერა თქვენთვის და აგრეთვე ტაროს არხის წარმატებისთვის. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ყველაფერში ქონოდეთ წარმატება და ბედნიერება. Mă mai văd și acum trebuie.